მოგიყვებით, როგორ გავატარე ერთი ჩვეულებრივი ცივი და ბნელი შაბათი დილა პოლონეთში. რაკი კვირას ყველაფერი დაკეტილია, გადავწყვიტე საყიდლებზე წავსულიყავი. გზად მეორადი ტანსაცმლის მაღაზიაში შევიარე და ერთი თბილი ზედა ავარჩიე. პროდუქტების ტრადიციულ ბაზარს გვერდი ავუარე და პოლონეთის ყველა მაცხოვრებლისათვის ნაცნობ და ხელმისაწვდომ მაღაზიაში, ბედრონკაში შევედი, სადაც საახატლო განწყობა სულ უფრო და უფრო მატულობს. მე ყველაფერი რაც მჭირდებოდა, ფასდაკლების აქციაში შევიძინე. უკვე მესამე წელია ღირსეულად ვეგუები მანქანის გარეშე ცხოვრებას და მძიმე ჩანთები მაღაზიიდან სახლამდე ხელით დამაქვს. თუმცა ალბათ დროა მეც ასეთი ბორბლებიანი ჩანთა ვიყიდო. გარეთ უკვე საკმაოდ ცივა, +1 გრადუსია. როგორც კი ცოტა მზიანი ამინდი იქნება, გავაკეთებ შემდეგ ვიდეოს პოლონეთის ერთ-ერთი ცნობილი ადგილიდან.